სპეციალურად საგანგებო ღონისძიებების ცენტრის სტრატეგიული ობიექტების დაცვის დეპარტამენტის 252 ახალწეულმა მიიღო სამხედრო ფიცი. ის შემდეგაც მათ საშუალება მიეცემათ შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფ სტრატეგიული ობიექტების დაცვის ღონისძიებების განხორციელებაში მიიღონ მონაწილეობა. ჩავირიცხეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული ობიექტების დაცვის დეპარტამენტში. ფიცი დაუდეთ საზეიმო ვითარებაში. ბედნიერი ვარ დღევანდელი დღით. ვემსახურები საქართველოს. უბედნიერესი დღე არის დღეს ჩემთვის, რადგან ჩავირიცხე საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული ობიექტების დაცვის დეპარტამენტში. ბედნიერი ვარ სამხედრო ფიცის მიღებით და მზად ვარ ვემსახურო ჩემს სამშობლოს.